ოზურგეთის მიმართულებით ქართული ოცნების მხარდამჭერთა კოლონები რამდენიმე წერტილიდან თითქმის ერთდროულად დაიძრა. მხარდამჭერები შეიკრიბნენ ლანჩხუთში, ჩოხატაურში, წყალწმინდასა და ლესაში. თითოეულ ჯგუფს ოზურგეთამდე რამდენიმე პოლიტიკური ლიდერი მოყვებოდა. ჩოხატაურიდან, ლანჩხუთიდან, ურეკიდან და გურიის სხვადასხვა სოფლებიდან ათასობით ადამიანი ოზურგეთში ქართული ოცნების წინასაარჩევნო აქციაზე დასასწრებად შეიკრიბა. მოქალაქეები ოზურგეთისკენ მსუბუქი ავტომობილებით, მიკროავტობუსებით და ავტობუსებით რამდენიმე მიმართულებიდან სხვადასხვა დროს დაიძრნენ. ძალიან დიდი მუხტია ხალხში, ძალიან დიდია მიზნობა, რომ უნდა შეიცვალოს ხელისუფლება, უნდა გამოსწორდეს ცხოვრება საქართველოში, იმიტომ შეუძლებელი ასე გაგრძელება, რადგანაც მივედით და დარწმუნებული ვარ, რომ ოქტომბრიდან ძალიან ბევრი რამე შეიცვლება, თითოეული მოქალაქე, თითოეული ოჯახი იგრძნობს სამშობლოს თავისთავად. კოლონა, რომელსაც გიორგი ცაგარაიშვილი და ქართული ხმების წევრები მიუძღოდნენ გზადაგზა სოფლებთან ჩერდებოდა. ვერაფერი ამ ადამიანებს წინ ვერ დაუდგება. ვერც დაშინება, რომელსაც ახორციელებენ ადგილობრივი მართველები, ადგილობრივი გამგებლები, საპოლიციო სტრუქტურები, საკრებულოს წევრები, ვერც ის დანაპირები, უხვი დანაპირები, რომელსაც ახლა გასცემს არჩევნების ფაქტიურად წინადღეებში საქართველოს ხელისუფლება. ძალიან იმედიანად ვარ განწყობილი, აქტიურობა არის ძალიან მაღალი. დღეს დაიწყება გამარჯვების გაფორმება, რომელსაც ჩვენ მივაღწევთ ოქტომბერში საპარლამენტო არჩევნებში. ნაციონალური მოძრაობა დამარცხდება გურიაში და დამარცხდება მთელ საქართველოში. მსვლელობის მონაწილეები მოსახლეობა შეძახილებით და საყვირებით ხვდებოდნენ. ტურის რაიონებიდან კოლონები სხვადასხვა დროს დაიძრნენ და ოზურგეთში წინასაარჩუნო აქციის დაწყებისას ჩავიდნენ.